დღეს საღამოს 10 საათზე. აი რა გამოაქვეყნა კვლევები. ოპოზიციური პარტიების ჯამური რეიტინგი გაცილებით უსწრებს მართველი პარტიის რეიტინგს. ვერ გაიგეთ? ოპოზიცია დაანებეთ ერთმანეთს თავი ერთ წამ მომაქციეთ თურად. ყველა ბარიერს ვერ გადალახავთ ყველა. რეიტინგი ჩამდე გაიწელა. ფორმაშია ჭორვილელი მელა. როდღე ჩუტა რომე პატიჟებოდი მეთქი რა? ჩუტას რესტორანი როქვია მეთქი რა? აღარ ქვიო ჩუტა რესტორანი, რატო? ჩუტანი კი ქვიო, რატო და ჩაიდირა. მე 12 წელი ვიყავი ნაციონალებში. ისე დღეში ვიყავი, რომ ეს 16 წლის გოგო 70 წლის ქალს გევარ. ევროპარლამენტარები ქართულ ოცნებას თხოვენ გამოუშვან ციხიდან პუტინის მიერ ჩასმული პატიმარი. ეს ევროპელები ისე განაგრძნენ, მალე იმასაც მოგთხოვენ, რომ გაათავისუფლეთ ქვეყანა რუსეთის მართველობის გამო. დემოკრატიულები ხო არ გავხდეთ შემთხვევით? ჰოლანდელები წამოვიდნენ, რაბანო შეკვეთილი გვაქვს, შემოდის დაბალი მექისე, აბა მე ხარ უდა რომ მაგალითად წამოდი ამას უცხო და შევიდნენ, შესულიან და რამოდა შენი გამოდის ცოტა ხანში, ყოლა გამოდის დაწფლებული უკვე. ამ მომენტში ჩოლოკები ძავარდნენ. ეს ქვეყანა ხოსვით გაგეთელა, შეხარ ჩვენი ერის მახჭობელა. ვინა ხალო მახჭობელა? პარასკევს 22 საათზე ვანოს შოუ ტევე პირველზე.